Так, ნერვების მოშლა, ამჯერად ჯორჯიკასთვის არა. გრიშა, პრივეტ, ეხა შენთვის. ეს საყვარელი ლიპტონი, ყელიც უნდა ჩავიკოკლოსინოთ, ისე სხვანაირად ნერვის მოშლა არ გამოვა. Так. ეს ლიპტონია. ეს თუიცანი რეებია. ვენი მიხვდი, ხო? ძალიან გუდ. Ეს აგვაქვს საყვარელი მანომეტრის კრიშკა, ეს მისი მინა, ეს კიდე წინა რაღაცა ხუპი, კაროჩე დედა უტირა. Და აი საყვარელი მანომეტრიც. ვიკა, ბედნიერად მუშაობს, არის. გახსოვს შენს დროს საერთოდ რო არ მუშაობდა ხოლმე, ხო? საზღარი ინგლისელები ხო დააშინე, ხო? აგერ ეს მეორე ვიკა, ხო და შევამოწოთ ახლა რამდენზე აღა წნევა. აბა, раз, два. Ეს თი ჩავკეთოთ. წავიდა. ავიდა, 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 ოპლაც. აჰა, სადღაც 215-ზე გაჩერდა. ძალიან კაი. წამოვიდეთ აქაც. აჰა. აქ სადღაც 220-ი. აბა, გამოვიდეთ ახლა აქეთ კიდე ერთხელ შევამოწოთ. ი ბატონო, აქაც პრაქტიკულად 220-ია. ნუ ცოტა ნაკლები. Мушаус твар мушаус, мне шенги гида. А если кетеба хуме, батоно, дашли манометрови. Вот. Давай ха, да ушвот. Нахот, куда идти. Да идти я. Да, видя нулзе. Когда учрот, кидерт хел. Аба. Оплац. Видно, нет, геба. Нахот, там кутхурат, вигепиди, ешили, а магито мацарь, ровра, соция, радис, ра. Вис арчан, сра, киден. Так, все долго этот сюда ушат. А, вот он. Все, моклет, инглис лев, зиди привет, эби, кай халхи харт, шенц, амисат вис, да, ну, и синиц, вот, ависта вадра, о, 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 а, бахе.